Sahamstovisa, pentru a pretește media ca și obiectivi. Mevar jurnalistii din Urat și Ulidet, când nu suntem de acord, gata, mă zgami studia. Ce nu mai reba, tu ești demur Gheorghe Helidze, Sahamstovisa, va fi demur. Vădiseva Jamot, Zabhuli. Emitam vreun sectamere, îți scriba. Mă interesează, când ești Dalian Beuric, îți ho, mă smartam, să nu am kitho, ze gadavi, dode, aia ți l-am mindat, avu kitho, da, mere, kitho, vot comentarii. Mă interesează, ești inastar kmat, inastar gastro, eta, ola peri amnistu, dar dre, sa e ola persho, Dalia leit motivat gazdevses. Mi-a luat ce am zradavat, ca e, ta, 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 ისინი კაცობრიობის მტრები არიან. Ამ სიტყვის პირდაპირი გაგებით. Მათ მიზნად აქვთ დასახული სხვა ხალხების გენოციდი. Პლანეტის მთელი მოსახლეობიდან ერთი გარკვეული ჯგუფის გამოკლებით. Ეს ჯგუფი მჭიდროთაა დაკავშირებული შეერთებულ შტატებსა და ევროპასთან და მიილტვის მსოფლიო ბატონობისკენ. Ზოგადად მე ამას ვუწოდებ ევროამერიკულ იმპერიალიზმს. Თქვენ წარმოგიდგენიათ, როდესაც აქვს ეს დაწერილი, როდესაც ჩვენ ყველანი ვიყავით ამ ევროამერიკულ ხიბლებში, ვებრძოდით საბჭოთა კავშირს. Mi-se iau ideologia, dar gândul ăsta a fost supali eronului sacartor. Radkma unda, zviat gam sahurte, asta tunduda. Dar stored aseti azrebis gam, oajam simartles gam, moișore sigi. Rasit, uite, când rai. Modit, da, vă zustot, cum la peri, evitom rom, es razet batoni zviadicer, sama sauria teulic lismere, gahmia nebuli. Titon American Spiral Man Leader Mautodes Deep State. Anu Grma, Sahem Zipo, Heli Supleba, Esarijis, Kulisebi, Romelsa Cukavširdeba, Mravali, Egrecode Bulišet, Kunlebis Teorija. Meore, Rače Heba, Dasauleca, Deep State iz Gaigiveba, Klianovaši, Europa Stan, Mis Klasikur Gagebaši, Mitoro, Misi Gavlina. Gitrați matle cem tau bazem, holod zalian cargi, hoda zalian da debiti, ciun condai, sarați goacoda, da, samoțianice lebis meurena heuridan, si ho albat țoervali, da sau lori culturisa, roța, modio da i, sarați auțile belico, adamianic formile bistui, samitom tlianoba și da sau lori culturis, și pase bisat, hilatunda vei hoti. Ara zviadic, ești nahet, erti garco uli, sore damas, sore desari, am džgup, sore tlianat, masconda, sore dips, danatleba europoli, dia. Amitom, rece heba, baton ziua de schwa, gamonat, hoamers, mepicro pro, cartolebi arcemen, mas patius, imito, ale, nișnul bat cu nihavit, cam sa hurdias ușualo, mom cred că sunt mizguerdit, ihavit, tu distanții regulata, cum dit, mas, ce în mas ar hedau tise rogorici siko. Sinamdileș. Ცოტა სხვა კოორდინატა სისტემაში აზროვნებდა და საუბედუროდ მიზგვერდით აღმოჩნდა ძალიან კარგი ადამიანებთან ერთად, ძალიან ცუდი ადამიანები და მოხდა ის უბედურება, რასაც ჰქვია ქართული სახელმწიფოს კრახი ფაქტურად 91-12 წლის მოვლენები იყო კრახი ქართული სახელმწიფოსა და რა სხვა რამ. Ამიტომ ფიქრობ რომ ამ აქცენტების ზვიადი ძალიან კარგად ინფორმირებული იყო, მოდით პირდაპირ თქვა, მე რამდენადაც ვიცი, იგი საკმაოდ უნდობლად ექცეოდა, იმიტომ მიაჩნდა, რომ აი ცნობილი მისი დაჭერა მაგ კატეგორიის ხალხს, ანუ ანგლოსაქსებს უკავშირდებოდა, რომ მათ გაყიდეს ფაქტობრივად. Ამიტომ მეც ყველაფერი მესმის მისი ემოციაც, მაგრამ აქ იგი ზუსტია თავის შეფასებაში, იმიტომ რომ ამას შემდეგ ქვია ის, რასაც ღრმა სახელმწიფო, ანუ ძალიან დახურული გავლენიანი ჯგუფი ქვია და ის საკეთილდღეოდ არ მოქმედებს არც შეერთებული შტატებში, Arti inglesi, da, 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 da
ესეთი გერმანული დღეს გერმანიაშიც კი არიციან, ანუ ზვიად იყო ძალიან ღრმად განათლებული. შეიძლება მას ქონოდა რაღაცა აქცენტი ბექოს და რაღაც ვიცინოდა. უდიდესი განათლება ყო ინგლისური ენა, აი ენების დონეზე მან ისე იცოდა ენები. არა, უბრალოდ ენების. კი, რატო სიღრმეში, მაგ აი ამის თქვა მინდა რომ ასეთი გერმანული დღეს გერმანიაში თითქმის აღარავინ საუბრობსო, ეს იყო გერმანული. ეს მამისგან მოდიოდა, იმიტომ იგიც ბრწყინვალე გერმანისტი იყო და ისე რომ მისთვის ევროპული კულტურა იყო ძალიან ახლობელი და ძალიან შინაური. მან ძალიან კარგად იცოდა ეს ყველაფერი და სწორედ იმიტომ წყდებოდა გულზე იმ ერთ ჯგუფზე, რომელიც ამას ყველაფერს ანადგურებდა. აი ამაშია საქმე. და დღესაც ანადგურებს. გადმოვედით დღევანდელ დღეს. რა ხდება დღეს? გითხრათ სიმართლე, ბევრი რამე, რაც მოსალოდნელი იყო, იმაზე უფრო მწვავე ფორმით ვითარდება, ვიდრე ერთი შეხედვით თვეების წინ ჩანს. ჩვენ ახლა შევალამაზებთ ამას თუ არ შევალამაზებთ, ჩვენ ხედავთ უკრაინის ტრაგედიას, ძალიან ღრმა ტრაგედიას. ვერანაირი დახმარება ვერ შეცვლის ამ სიტუაციას, უბრალოდ მსხვერპლი იქნება დიდი. დღეს გავრცელდა, მე არ ვიცი რამდენად სწორია ეს, მაგრამ არის გადაღებული უკრაინის შეიარაღებული ძალების ხელმძღვანელის წერილი, რომელიც დიახ, სადაც მსხვერპლია გაწერილი, ეს არის უშიშრობის საბჭოსთვის გაგზავნილი წერილი. ფიქრობ, რომ ამის გაღიავება შემთხვევით არ მოხდა, იმიტომ რომ შეერთებულ შტატებში ცნობილი სამხედრო სპეციალისტები დიდ მსხვერპლს ასახელებენ. აქ პირდაპირ არის მითითებული, რომ დაღუპული არის 76,000 კაცი. უკრაინელი. დიახ, დიახ. მხოლოდ ეგრეთ წოდებული ვესეურასაც ჰქვია, ანუ უკრაინის შეიარაღებული ძალები. სხვა მსხვერპლზე, სხვა ნაწილების მსხვერპლზე არ არის საუბარი, მაგრამ ესეც კოლოსალური ციფრია, მაგრამ არ ფიქრობ, რომ აი ჩაშვება ამ დოკუმენტისა შემთხვევით იყოს და ვინმე. იმიტომ რომ ეს აწონასწორებს იმ მონაცემებს, რომელიც რეალურად დასავლეთში ხმაურდება, იმიტომ გაცილებით დიდ მსხვერპლზეა საუბარი და ბუნებრივია 12 მილიონს მიაღწია უკვე ტოლვილმა უკრაინიდან, ეს გამოუგნებელი რაოდენობის ხალხია და ეს არ არის დასასრული. და კიდევ უფრო მძიმედ განვითარდება მოვლენები, მაგრამ ეხლა უკვე აშკარად ჩანს, რომ უკრაინაზე გაცილებით დიდი დატვირთვა მთელ ამ მოვლენებს აქვს და ჩვენ უნდა ველოდოთ ყველაზე მნიშვნელოვან განვითარებას მოვლენებისა, ეს არის ევროპა. ევროპა ცხადია, ევროპა, იმიტომ რომ ის რაც იქ ხდება გონიერებაში არ ჯდება, იმიტომ რომ ფაქტობრივად დღეს გამოცხადდა ფასი ბუნებრივ აირზე, ეს არის 3260 ევრო, კოლოსალური ღირებულება. და უფრო აიწევს ფასი და როგორც ამბობენ, ეხა ჯერ შემოდგომა, ცხელი არ დადგარა, ცხელი ამიდებია და მაგრამ წარმოებისთვის ეს უკვე არის კატასტროფული ღირებულება, რომელსაც ვერანაირი წარმოება ვერ გაუძლებს. ამიტომ მოვლენების განვითარებას უკრაინაში რაც ხდება, ეს ტემპი არ იქნება გაზრდილი, მიდის მეთოდური საშინელი პროცესი. ფაქტობრივად ყველა ის დიდი შეიარაღებული და გამაგრებული ნაწილების შეტევა მიმდინარეობს. ეხლა არის მთავარი მიმართულება, აი ბახმუტი რასაც ჰქვია და ასე შემდეგ რამდენიმე, და შემდეგ იქნება ბოლო დარჩენილი ზღუდე, სლავიანსკ-კრამატორსკის ხაზი, რომელიც ასევე ძალიან გამაგრებულია და მერე უკვე დნეპრამდე ფაქტობრივად არაფერი არ არის. მაგრამ საქმე ის არის, რომ შეიარაღების მიწოდების ზრდის კვალობაზე მსხვერპლი გაიზრდება აუცილებლად, თუმცა ის გარდატეხას ვერ შეიტანს. მაშინ კითხავთ, აი გუშინ გავრცელდა ინფორმაცია, რომ ამერიკამ ოფიციალურად აღიარა, რომ ამერიკული შეიარაღებული ძალების წარმომადგენლები იბრძვიან უკრაინაში და
მეტაურის გამოცვლა დანიშნულად არის საუბარი. ეს დაძაბავს თუ არა? ანუ რა გამოდო სურუგატული ომი, ამერიკა აღიარებს რომ ბოლო უკრაინელამდე ებრძვის რუსეთს. მოდი დავარქვათ ყველაფერს, მართალია გარკვეულ სპეციფიურ ნაწილს ქართველების არ მოწონთ ეს ყველაფერი, მაგრამ ეს არის პროქსი ომი. ეს არის. დიახ. Მოდი ასე ვთქვათ, მარიონეტული ომი რუსეთის წინააღმდეგ, რომელიც ხორციელდება უკრაინის მეშვეობით. ის რომ ამერიკული დაზვერვა, ევროპული დაზვერვა, ბრიტანეთის დაზვერვა მუშაობს უკრაინაზე სრული ინფორმირების თვალსაზრისით და ასე შემდეგ ყველაფერი რეგულირებულია, იგივე რამშტეინის ნატოს ბაზა გერმანიაში თავიდან ბოლომდე მუშაობს უკრაინაზე და ოფიცრები ქაური პრემიებსაც იღებენ გაწეული, ეს საყოველთაო ცნობილია. ის რომ შეერთებული შტატების სპეცნაწილები გადაცმული სახით არიან უკრაინაში, ეს რუსებისთვისაც ცნობილია, ეს ამერიკელებმაც დაწერეს. აბა რატო არანადგურებენო? ერთხელ მკითხეს და იმიტომ არანადგურებენ, რომ ეს სპეცსამსახურების ურთიერთობაში სპეციფიკა, იმიტომ სხვაგან როცა არის დაძაბული სიტუაცია, რუსები ასევე გადაცმულები სხვა სახით არიან იქ და სპეცნაწილები, სპეც, მოდი ასე ვთქვათ, სპეცსამსახურები თავის, მოდი ასე ვთქვათ, არასაჯაროდ აღიარებულ ფორმებში ურთიერთობენ ერთმანეთთან. ყველამ ყველაფერი იცის, დიახ, არიან ოფიცრებიც. მაგრამ ოფიციალურ აღიარებაზეა საუბარი. ოფიციალურ აღიარებაზე, როგორ აიცით საქმე, ფაქტობრივად, მოდით ასე ვთქვათ, არავინ არ უარყოფს ამას და არავინ არ ადასტურებს განსაკუთრებით. ეხა ბოლოს თუ თქვენ რაიმე წაიკითხეთ, თორე ეს მე დიდი ხანია, ვიცი, იგივე სამხედრო სპეციალისტების ანალიზი. ვიც ამბობენ, ხო? რამდენი თქვენ, მაგრამ არა, სწორედ გუშინ გართოდა. ეს მე და თქვენ არ მოგვიფიქრებია და არ მოგვიგონებია, ცხადია. ანუ აღქმა იმისა, რომ რუსეთის აღქმა იმისა, რომ ამერიკა ოფიციალურად ებრძვის და ომშია მასთან. ეს არის, მოდით ასე ვთქვათ, ეს არის დიდი ქვეყნების სპეციფიური ხარე, რომელიც ყველასთვის ცნობილია თავიდან. კარგი. მაშინ და ახლა ზაპოროჟიესთან დაკავშირებით და აი ამ ელექტროსადგურთან დაკავშირებით. თული სიტუაცია, იმიტომ რომ ახლა ზაპოროჟიეს ატომურ ელექტროსადგურს რაიმე რომ მოუვიდეს და შემთხვევით გადარჩა ამ დღეების უკან, იმიტომ რომ რაღაც 10 მეტრის სიახლოვეს დაეცა ჭურვი ნარჩენებიდან, ეს ხეირც არავის არ მოუტანს, ნახევრად რუსეთს ურალსაკით, მე მგონი, წაიღებს, უკრაინას ხო წაიღებს და წაიღებს, ევროპასაც კარგი არაფერი ემუქრება, ამიტომ ეს არის მუსაშენელესი მოვლენა, რომელიც უნდა თავიდან აცილებული იყო. ამიტომ გაეროს უშიშროების საბჭოს ხდომა, ეხლა მაგატე ჩამოვა, რაღაც მუდმივ. ვინ ბომბავს მაშინ? თუ უკრაინა საერთოდ აღარ იქნება და დედა აღარ იყოლება, ნახევარი რუსეთი განადგურდება. ევროპა ჩვენ დავიღებს ჩვენ თავზე, მაგრამ რაც არის დაწერილი, იმას თუ ვიტყვით, ჭურვების ანალიზი გაკეთდა და ეხლა თქვა იმისა, რომ თქვენ ზიხართ ამ ატომურ სადგურში, აკონტროლებთ ამ სადგურს და აიფეთქოთ თავი, რომ წახვიდეთ ჰაერში, ნუ მე არ ვიცი ხა ეს რას. მაგრამ უკრაინაც ხო ძალიან დიდი გავიგე, მაგრამ როგორ გადარჩება ზელენსკი მაგალითად? მაგრამ მე კიდე გეუბნებით, ეს პროქსი ომია და პროქსი შემსრულებელი მზად არის თავი გაწიროს ბრჭყალებში დიადი იდეებისთვის. ამიტომ უკრაინა მსხვერპლია და სხვა არაფერი. და ეს გაცნობიერებული აქვს ზელენსკის და მის გუნდს. ზელენსკის და მის გუნდს გაცნობიერებული აქვს, რაც აკეთებენ, ეს არ არის თვითნებური ჯგუფი, რომელიც მართვის მექანიზმებს ქვეშ არ არიან, გამორიცხულია. მაგრამ უკრაინელ ხალხს ეტყობა, რომ ისინი ამ წლების განმავლობაში იდეოლოგიურად ფანტასტიკურად მოამზადეს ამ ომისთვის და გითხრათ სიმართლე, უკრაინელი ჯარისკაცებით იბრძვიან საოცარი შემართებით, თუმცა კიდე გეუბნებით, მსხვერპლია ძალიან დიდი, მაგრამ ეს არის, როგორ გითხრათ, იცი, შინაგანად მომზადებული ხალხი ამ ომისთვის. სიკვდილისთვის. ხო, ასე გამოდის, იმიტომ რომ მსხვერპლი კიდე გეუბნებით, ეხა
da cargule. Anu gamarjobistvis ki ar ibzian. Daikargeba teritoriebi, ikargeba uzermazari resursi, Washington Postma datsera ukve ro, rats dakavebuli ak rotsats es ari 12 trilioni simdidre. Controlul დაწესებული aქვს 12 ხა რა შედეგი გამოვა თუ ვინმე ფიქრობს რომ რაიმე განთავისუფლება მოხდება ამ ყირიმისა და ამ ისა მე არც არ გავბივარ კიდე გეუბნებით მე ვიღაცები შემომივარდებიან იქ საჯარო გვერდზე განსაკუთრებით მეწოდებიან ახალგაზრდები რომლებიც უტიფრად იქცევიან შენ ვის ადიდებ მე არავის არ ვადიდებ მე აღწერ მოვლენებს რომ უბედურებაში არ გადავარდეთ ამიტომ ჩემი ყველაზე დიდი დასკვნა ჯერჯერობით რაც არის საქართველოსთან მიმართებაში კრიზისულ სიტუაციაში საქართველოში არ აღმოჩნდნენ სპეციალისტები, რომლებსაც პასუხისგებლობა ექნებოდა საკუთარი პროფესიისადმი, იმიტომ რომ რა არიცით, მე საერთოდ არ მაინტერესებს სხვისი აღიარება, მე მაინტერესებს პროფესიული წესიერება და სამოქალაქო პასუხისგებლობა. მიხვდით ხო, მე ჩემი მაქვს. Მე ამაში ვინ დაინახავს ამაზე, ვინ არა, მეათე ხარისხოვანია. Იმიტომ რომ Profesiuli, წესიერება და საზოგადოებრივი პასუხისგებლობა შენ გეუბნება კრიტიკულ სიტუაციაში აღწერო ის რაც ხდება. Მე მომწონს, არ მომწონს, მე ვინ მიყვარს, ვინ არ მიყვარს, რა მნიშვნელობა აქვს ამ შეფასებისას. Ამიტომ სამხედრო სპეციალისტები გამოდიან და კოშმარია. Sroli coșmari, ერთი კაცის გამოკლებით, მე მგონი ისიც ხანდახან თქვენს ტელევიზიაში ჯდება. Politicuri experte ბჭყალებში და მკვლევარები ბჭყალებში ცნობილი რაღაც სტრატეგიული იმედან ცენტრებიდან და უბრალოდ იდეოლოგიაზე ლაპარაკობენ და უკვე მხარე არიან მე არ შეიძლება ვიყო მხარე მოვლენის შეფასებისას მე უნდა შევაფასო მოვლენა ეს არის ჩემი ფუნქცია ამ ეტაპზე იმიტომ რომ მე მეშინია Arestorma, წარმოდგენებმა არ უბიძგოს საქართველოს ძალიან ცუდი ნაბიჯისაკენ. Როცა ცდელობა არის ყოველწუთიერი. Ცდელობა, აბა ამხელა ინფორმაციული საქართველოს პატარა ქვეყანა. Ქართულ ენაზე მიდის შტურმი, ეხლა ვიზე ამით ჩვენ ვერავის ვერ მოვახდენთ გავლენას თუ არა საქართველოს შიგნით მაცხოვრებლებზე, ხო სწორია? Ერთი კითხვა მაქვს ბატონ დემურ. Აი ნახეთ, როდესაც მე ვუკვირდები ქართულ ვუსმენ ქართულ საინფორმაციო საშუალებებს, რომლებიც საუბრობენ აი ამ რუსეთ-უკრაინის ომის თაობაზე, საომარი კონფლიქტის თაობაზე, მე რაღაცა იცით როგორი შტაბეშტილება მრჩება უკრაინასაც ზელენსკის თავკაცობით და მთელ მსოფლიოს მე გულისხმობ ოფიციალურ დასავლეთს ევროამერიკულ დასავლეთს რაღაც დიდი იმედი აქვს აი ამ რუსეთის კეთილ სინდისერების. რატო ამალდებულებენ ისინი რომ აი რუსეთმა სანქციების ფონზე მაინც ხო მიაწოდოს გაზი და არა რუბლებში უკრაინას აი ეს ამის მოდი ცოტა განსხვავებულ კონტექსში დავალაგოთ რა ხდება იგივე მთელი ეს დახმარება შეერთებული შტატებიდან, ევროპიდან იქნება, იგივე ეს ესკალაცია, განცხადებები, რომ ეხლა რუსეთთან მოლაპარაკება არაფერს არ იძლევა, აიღეთ ნახეთ ბოლო განცხადებები, რომ ეხლა რუსეთთან მოლაპარაკება კატასტროფა იქნება და ასე შემდეგ. მიდის ის, რაც დასავლეთში შესანიშნავად იციან. Ამ იარაღის მიწოდებით რაც შეიძლება მეტი ძალა გამოეცალოს რუსეთს, მაგრამ მიზანი არ სრულდება. Კონტინგენტი შეზღუდულია, რაც 41 ქვეყანა ებრძვის, ხო? თუ 47. დასავლეთი კოლექტიური, რასაც ქვია, ჯამში რომ შეკრიბო, სადღაც მაქსიმუმ ყველაფრიანად არის 40 ოკეანის ქვეყნები და ესენიც რო იყო, ჯამში არის 42. გაეროს რეზოლუციაზე, რომელიც შეერთებულ შტატებში ძალიან კარგად გაანალიზეს, ნუ ვიტყვებ თავს, რომ მთელი მსოფლიო არ არის ჩვენთანო. 193 ქვეყნიდან რუსეთის წინააღმდეგ მხარი დაუჭირა რეზოლუციას მხოლოდ 54-მა ქვეყანამ. Ეს რატომ უნდა ვიცოდეთ? იცით, რეალობა სხვა არის. მსოფლიო არ არის კოლექტიური დასავლეთი, თუმცა ძალიან გავლენიანი ძალარი, მაგრამ ინგრევა ის რაც იყო და რა იქნება დღეს კონტურები რაღაც შეიძლება გამოსახული იყოს მაგრამ კონსტრუქცია თავიდან ბოლომდე არ ჩანს წლის ბოლომდე
albat gacilebit nateli surati ikneba. Amitom brzola midis rat sheileba shors iknas ghiad daitsera ukve dasavlur presashi rat sheidleba gadadebuli iknas rusetis zemokmedeba ukrainis shemdeg natos kvernebs. Să interesează Rusia, ce se mai cumpere? Mergi, odată, ce-ți dau țară, garcoli, gupia, da, mi-a nevisa, la mi se segi, sigi, jem de mi vide, abia se rasuțe, rom, mi-a vicat, iar și le bait cu astro, merte tipi veli, rom, îți dau țară, rom, ucrainii și arda srude, pe smovle nebi. Te mai se cuiro, saptche ucue elis, im cuet neptron, le vezi, gansa cu trebuit militarize buli arian, da, dau să chelec ide ce s-a zilo cuernebi. Trei amaze realuratari saubari. Me așeleba Miharodes, roguceleba Miharodes, is prognoze. Ne dai cu ela peri, rad dau să reco, s-a răstori. Da, răstori. S-a tot dau hurau, s-a geros perușit, s-a val, dau hurau, da, tu ai razdros verna, hau, tu ai televizie și magama halari gansa cu trebula țașe și droda, e saptrebi, maciori sa cartelos mimart, gaizrdeba, așe mod gomidan, zamtrande, zalian, ძალიან რთული პერიოდი იქნება. Ასე რომ მიდის პროცესი, ჩვენ სხვანაირად აღვიქვამ, სინამდვილეში სხვა პროცესი მიდის, რაც უფრო მეტი უკრაინელი დაიღუპება, ეს სათვალავში არ არის იმისთვის, რაც დასავლეთია. მთავარია, მან შეაფერხოს და ძიდად დააზიანოს ის, რის წინააღმდეგაც არის ეს ყველაფერი მიმართ. Რაღაც 260,000-მდე ჯარისკაცით იწყებდა, ხო, ეს უკრაინა და 160,000, ანუ ბევრად ცოტა იყო რუსული. Ნახეთ, როგორ არის უკრაინაც ყავდა წლების განმავლობაში ამერიკის საუკეთესო სპეციალისტების ეგრეთ წოდებული საზღო ფეხოცნები, რასაც ქვია, მათ მიერ გაწოტნილი ძალიან მაღალი დონის საწყისი ჯარი, სადღაც 200,000-მდე. პირველი, ვინც დასვა კითხვა შეერთებულ შტატებში, იყო ის ცნობილი ლეგენდარული სამხედრო მაკგრეგორი, რომელმაც იკითხა, სად არის ეს ჯარი. სატავდა, ხო. გასაგებია, სად არის ეს ჯარი, იმიტომ რომ მსხვერპლია და ეხლა მე ვერ გეტყვით ამაზე, მაგრამ თუ ჩვენ ახლა მაკგრეგორსაც პუტინისტად ჩავკვლით და რუსე თუმეს, ხო, ასე ქვია, ხო, რუსე თუმეს, მაშინ ნუ კარგად ყოფილა ქართველების საქმე, ხო. მაგრამ პროცესი არის ურთულესი და ჩვენ აქ უნდა ვხედავდეთ იმას, რომ მიზანი რა არის. მიზანი არის სრულიად გარკვეული. გადაიდოს ის, რაც მოხდება უკრაინის შემდეგ, მაგრამ უკვე აშკარად ჩანს, რომ გადადება რამდენი ხანითაც არ უნდა მოხდეს, დრო აღარ თამაშობს როლს, პროცესები არ შეიცვლება. Процесები დროის და მიხედვით განვითარდება, რამდენი ხანით დაჭირდებათ, ვერავინ ვერ იტყვის. თავიდან მე ისევე როგორც დასავლეთის არაერთმას, მე არა ვარ სამხედრო, მე უბრალოდ პოლიტიკაში ვაფასებ სიტუაციას, ჩემთვის აშკარად იყო, იმიტომ რომ მე ძალიან კარგად ვიცი შეიარაღება, რომ ომი რასაც ქვია, ერთი სახელმწიფო უცხადებს, იმ ხელსხობა რუსეთსა და უკრაინის შეერაღებაში, რომ რამდენიმე დღის მეტი არ ჭირდებოდა განადგურებას, რასაც ქვია, იმიტომ რომ არაფერი საწინააღმდეგო იარაღი, მაგრამ ჩვენ ხომ არ ვიცოდით, ჩვენ გამოდიოდით ტრადიციული ომის გაგებიდან. ლიბერალურმა პრესამ იგივე პრეტენზია წაუყენა ცნობილ სამხედროებს, რომ თქვენ ხო ამბობდით, რომ 2-3 დღეში დასრულდება, ქიმერა ომს მეტი რა თუნდოდა. მაგრამ ჩვენ რა ვიცოდით ამ ომის მიზეზი, ამ საბრძოლო მოქმედებების მიზეზი, თურმე ყველაფერი სულ სხვა ვექტორია, სულ სხვა მიმართულება აქვს და ეხლა უკვე იკვეთება, რომ ეს მიმართულება არის ეკონომიკური ომი, რომელიც უზარმაზარ უმდიდრეს რეგიონს დააჩოქებს, მე ვფიქრობ, ძალიან ცუდად. უკრაინას გულისხმობ. მე გულისხმობ ევროკავშირს. ევროკავშირს. Are ევროკავშირის ქვეყნები უკვე, ნუ ტუალეტის ქაღალდზეც კი მიდის საუბარი და სამარცხნო ხუთემებზე მიდის უკვე საუბარი. Იმისთვის, რომ რეალურად წარმოვიდგინოთ რა არის ევროპაში, იქაური პრესის მთავარ გამომცემლებს თუ გადავხედავთ სტატიებს, მივხვდებით, რომ რა მდგომარეობა ეკონომიკაში, რა ქარხნები ჩერდება,
site midis pasebi. Ratom, mașin mă gekitxebit. U ghirs davijero, ekha pirlad rotsa shows utsodes zexvi, kho Ukrainis elchma, gavghiziadi, magram ekha miuqhti ro zexvits ki sholtsistvis. Didi is aris, rakvia, katinauri. Anu, rogor sheileba ese gaanadguro sheni kveqana, ashenebuli mzlavri. Pasuki, partiura de Europa și gazte, samaze, da, America și troța analiticuri statie, bițeleba, Europa, ze, izinit zaliam ca trata pe sebe, ubrălut, Europa și riz, kvernebs, hemzone loben, ideologizire buli, eurocinovnică, birom lepsat, araperi, schiat, sakutari, kvernebs. Ara, neotrotski ste bili. Ara, naivi, aia mai e cnobili, e progresiste, e LGBT ideologia, e ravace, e seseni. Germanii scheli subleba, arat scheperi, schia germanele visa. Prangev, sara periția, prangev, visa. Ara, uprometeți să șorți gamul distrom, marihuana, e fost legalizabil. Ehla tu am și drua. Ehla, ratorul, moții unde. Gavige, ai ehla, igive Ucraina, am dreșia, da, oddahu tatația, ni Helmut Cerit, Zelenski, șeutane, proiecti, mraval, kmriano, vișe, sahep, da, Zelenski, tvitonit, hoz, LGBT, taname, gobrove. Legalizația da să șindec. Sad e sakit hebidres, sad e subedureba romelic. Magram kide geunevit, asetia ideologia, da, Israel Europa și hdeba, es hdeba, stored ideologii zgaulenit, imitoro estauba politico sebise, gamuhani likna, atceleulis gamalubași, invalet gatulili. Tehnologie Jurnalist Mihail da, m-am kitha, ro, ai rudak cirde tu, ai am kitha. Da, ce? Asta ce mi valde bule bau da, meu, am aso gavacha repo, tavacha ro, helso da, tam gona mama ca ții cu asa covani, m-am utra ro, mem zara, so, e sa zrio, pa gram mi se arce uhriet, albi, sakme rașe, zic mi da tehnicuri tu al sa zrisit, listrat ma isitski arici, ro, is virene. Pirtful om sveta, așa că se mi-a rog, verți mu astrep, sam iz reagireba, să rodesat, ola peri da srul deba, im to shana era tari, ați obili, ola. Ki magram, nahet, halki romelic, amas moitmas. Soplios, mșuidobaze, am șem tkoși, pasuh iz gebloba, ak zor kvehana, se zari, șertebul ștatevi, da ruseti. Схванаири, веранаири листрасеби, веранаири макронеби, раиме чилебас вер гана. Проблема рашия, ицит, сазогадоеба, халхи, эри ромелиц амас итмес, ромелиц асет адамянебс айрчет, ромелиц моихванс асет провокацииствис шашишиари. Зали, ара, ицит ра, тутат метколებს თვითონ сазогадоებაზე, თვითონ ხალხზე რატო итменен. Ай ха рат შეეხება, нахет Америкаში, ися НАТО, ჯერ НАТОს მიხედოთ. Schodescoanele informației în cel de vânt, NATO stă o bază, dar uzurile boli NATO, da, e hot gestul gușin, ce un nahet, NATO, și martebul romelic, Arctica, Arctica și unde ga, se ga, parto, stavi se zalevi, mitoro, da, e ceas Canada, Rusia, tizga, s-a dat, se ga, Arctica și Rusia, și alt rusul de. Virga, vige, e. Sakmera și aici, da, sakmera și Arctica are colosaluri simdidris. Care? Da, ik dominirebuli poziția uciraus ruseps, bazața, tic, didi hania infrastructura ca țațoven, magram otmus de atianepși ruseps, da și buliec, talent seriozul, șeț domepi, mașin, igive Spitsbergeni scunzulii, citcoen s-a dat țarie, cidiluci, nahevari Norvegia smisces, ехла разия саубари ту Шпицбергени Норвегиса нацили машиник შეიძლება სამხედრო რაღაცები განლაგდეს
ფინეთი და შვეციის ნატოში შეყვანის მიზანი, რომელიც ჯერჯერობით არავინ იცის რომ რა იქნება, არის ერთადერთი მიზანი, რომ ბალტიის ზღვაზე ნატოს გავლენები გაზრდეს. მაგრამ ისევე როგორც შავ ზღვაზე დასრულდა მცდელობები, იგივე დასრულდება. უკრაინის მოვლენების ჩვენ ვის უმალავთ, არ ვიცი. უკრაინის მოვლენების მთავარი ვექტორი, მთავარი მიზანი იყო რუსების გაგდება შავი ზღვიდან და სევასტოპოლში მეექვსე ფლოტის შეერთებული შტატების ბაზის გაკეთება. არა ნატოს, შეერთებული შტატების. ეს არის უაღრესად შავი ზღვა თანამედროვეობის კონცეფციიდან არის უაღრესად სტრატეგიული ადგილი, იმიტომ რომ იგი საშუალებას იძლევა დღევანდელი ტექნიკის საშუალებით არაერთ ქვეყანას გაუწიო კონტროლი და არაერთ ქვეყანასთან აწარმო ერთობლივი ომი. გამიგეთ არა? ერთობლივად აწარმო სხვადასხვა ქვეყანასთან ომი. ამიტომაც ჩვენ ამ დღეში მოქცეულები და შავ ზღვაზე უკვე ამის საფრთხეები აღარ არის, ეხლა ბალტიის ზღვა და ბარენცის ზღვა. თვითონ დაცული ვართ და შავ ზღვაზე გამორიცხულია, კიდე გეუბნებით, გამორიცხულია, შანსი არ არსებობს. ეს კერიმის მერე უკვე, როდესაც გაძლიერდა რუსეთი. გამორიცხულია, მე გეუბნებით, ამის იყო უზარმაზარი მცდელობა იყო, აბა უკრაინაში რაც მოხდა, რისთვის მოხდა, ეხლა მართლა დემოკრატიისთვის ხო არ მოხდა? არა, ნახე, დემოკრატიაზეც. მთავარი მიზანი იყო და არავინ არ მაღავს დღეს ამას, იგივე რამ ხდება იქ და ეხლა ორი მთავარი საფრთხე არის დაძაბულობისა, ეს არის ბალტიის ზღვა და ბარენცის ზღვა, რომელიც გაცილებით სტრატეგიული მნიშვნელობისა რუსეთისთვის, იმიტომ რომ იქ არის მთელი წყალქვეშა ფლოტის ბაზა ბარენცის ზღვაში და შვეციაში და ფინეთში და ნორვეგიაში განლაგება ისეთი სარაკეტო სისტემებისა, რომელიც ფაქტობრივად რამდენიმე წუთის, ესე იგი, ვანძილს დატოვებს, უაღრესად დაძაბულობას გამოიწვევს. ამიტომ მე ველი ძალიან სერიოზულ დაძაბულობას. არქტიკაში ძნელია იმის თქმა, რომ რაიმე რადიკალურად გადათამაშდეს, იმიტომ რომ არქტიკაში რუსეთის პარტნიორი გახდა ჩინეთი. ამან შეაშინა დასავლეთი ძალიან და ამიტომ გააქტიურდნენ, თუმცა ფიქრობ კიდე გეუბნებით, თუმცა ამის გადამოწმება მალე იქნება შესაძლებელი, რეალურად მდგომარეობა არქტიკაში არ შეიცვლება. ნახეთ, ახლა თქვენ ჩინეთი ახსენეთ, ტაივანში კიდე ჩავიდა შტატების ოფიციალური წარმომადგენელი სენატის, აი და საპასუხო რეაქციაც იყო. ანუ აი ეს მაინტერესებს მე, აი ამერიკა უკან არიხევს ის, თითქოს ვაბანკმიდეს ის, სულ ყოველთვის რაღაცა ისეც აკეთებს, რაზეც საპასუხო რეაქცია, იცის რომ იქნება. რა ხელს აძლევს? მთავარი რაც ხდება ტაივანთან მიმართებაში, ეს არის ოქტომბერში ჩინეთში ჩინეთის კომპარტიის ყრილობა და იქ სი ძინპინისთვის ახალი ვადის მიცემა. მთავარი სამი ზომა არის ის, რომ როგორმე შექმნას პრობლემა ჩინეთში, იმიტომ რომ ჩინეთი არ არის ერთგვაროვანი. ჩვენ რომ კონდეს კარგი ინსტიტუტები და კავდეს სპეციალისტები, ჩინეთის სფერო ცალკე უნდა ისწავლებოდეს, ისევე როგორც რუსები, ისევე როგორც ევროპა, ამერიკელები, პროფესიულად იდეოლოგიის. უნდა შეისწავლა რა იდეოლოგია. მე რა კი ამ დღეში არის სიტუაცია და მე მიწევს ამაზე საუბარი, ორი წელია ჯერ ვერ ჩავედი ბოლომდე, მაგრამ ორი წელია ძალიან ინტენსიურად ვეცნობი ლიტერატურას და ჩინეთს. ჩინეთი არის აბსოლუტურად სხვა სამყარო, ჩვენ არაფერი არ ვიცით მაგ ქვეყანაზე. სი ძინპინ სერიოზული ოპოზიცია ყავს კიდე გეუბნებით, ეს არის სხვადასხვა ელიტები, ეს არის ძალიან განსხვავებული ელიტები, თვითონ ჩინეთია განსხვავებული. ჩვენ ახლა ჩვენთვის ცნობილია, რომ რუსები და აღმოსავლეთის სლავები, ხო? როგორი განსხვავება? აიღეთ პოლონელები, აიღეთ ხორვატები, აიღეთ ჩეხები, ასე და ასე. ფანტასტიკური განსხვავება.
არანაკლები განსხვავება ჩინეთში, ჩინელებს შორის და ეს პროვინციებში ჩამოყალიბებული ელიტები არის დასავლური ელიტა, ეგრეთ წოდებული შანხელი კომკავშირლები, ასე კომკავშირლები ხო არის აი პირველი თავისუფალი ზონები სადაც იაპონური ელიტა, იაპონიაზე ორიენტირებული ელიტა Ციძინპინი არის იმ ელიტის წარმოადგენელი, რომლის ლიდერი იყო თავის დროზე გაოგანი, მოდი საგეგმო კომიტეტის თავმჯდომარე და პოლიტბიუროს წევრი, რომელიც საბჭოთა კავშირთან მჭიდრო თანამშრომლობაზე იყო, რომელიც განადგურებული იქნა მაო ძედუნის მიერ და ეხლა პირველად ამ ელიტიდან შვაგი ჩინეთიდან არის წამოვიდა სი ძინპინი რომლის უკან სამხედროები დგანან სამხედრო ელიტის ფავორიტია მაგრამ ეს პრობლემები გადადის ჩინეთში ეკონომიკურ პოლიტიკაში პრობლემებში სერიოზული ეკონომიკური პრობლემები აქვს ამიტომ მთელი გათვლა ამერიკელების არის ძალიან საღი მათი თვალთახედვიდან იმიტომ რომ მათ უნდა სი ძინპინის მოდი ასე ვთქვა ჩარავანდედი ჩააქრონ რამდენად მოახერხებენ ამას აი ამ დღეს ამ მე არ ვიცი როგორ განვითარდება მოვლენები ოქტომბრამდე თუმცა ჩინეთმა სისუსტე აჩვენა მან ვერ გადადგა ნაბიჯი ტაივანთან დაკავშირებით ტაივანთან დაკავშირებით ეს იყო მიზეზი სწორედ ამით უკმაყოფილება გამოიწვია თუ უბრალოდ გამოიყენებენ ამას ამან არ შეძინა, მოდით ასე ვთქვა, და გამოსაყენებლად ადვილია, ხო მიზეზი? წამოსაცა, ამიტომ აქ მიდის შიგაზე გათვლილი, თელი ტაივანის ეს ვიზიტები გათვლილია შიგა ოპოზიციის, ესე იგი გააქტიურებაზე და იმის ჩვენებაზე, რომ სი ძინპინი ალტერნატივა არ არის. საინტერესოა და ეხლა შიგნით რაც ხდება ამერიკაში ხო რაღაცა ეხლა ამ დღეებში აგერ ცუკერბერგის მე ვადევნებ თვალყურს რა ხდება შტატებში წინა საარჩევნო დებატები თქვენ ტრამპს გულისხმობთ ხო ეხლა ის მე გულისხმობ ყველგან სადაც მნიშვნელოვანი შტატები არის სადაც გარკვეული არასდროს არ არის პოზიცია მე ასეთი კიდე გეუბნები 60-იანი წლებიდან მოყოლებული გვარების დონეზე ვიცი ამერიკაში თუ ვინმე პოლიტიკაში დიდ რაღაცებზე მონაწილეობდა და ასეთი საშინელი დაპირისპირება გადადგომები ხელმძღვანელებისა საარჩევნო კომისიებისა ზეწოლა ომი ნამდვილი ომი რომ იტყვიან და ეს ყველაფერი დაალაგდება ალბათ ნოემბრის შედეგებით და მე ვფიქრობ რომ ეს ამერიკისთვის კარგად დაალაგდება და თქვენ ფიქრობთ რომ დემოკრატები მე ვფიქრობ ყველანაირი მონაცემებით რესპუბლიკელებმა უნდა აიღონ კონტროლი სენატზეც და კონგრესზეც ეთო მიუხედავად იმისა რომ უამრავი სკანდალი სკდება ეხლა აი მაგალითად ზუბოლოს ზუკერბერგი მაგას გეუბნებოდით ტეღან რომაც აღიარა რომ მოიტყუა FBI-ის სერიოზული ბრძოლა იგივე ტრამპის ვილის გაჩხრეკვა ესეც საბჭოთა მეთოდებია რო გითხრათ სიმართლე ხო იცით შეხვიდე გაჩხრიკო რა გააკეთე და ამოიღო რაც გინდა არა მით უმეტეს რომ არავის არ მიცეს გადაღების უფლება ერთი დეტალი იყო რომელზეც ძალიან დიდი უკმაყოფილება გამოიწვია გადაღების უფლება არავის არ მიცეს იმ შესვლისა და შიგნით მოქმედებებისა ამიტომ ტრამპის ავტორიტეტი ამით არ გაფუჭებულა პირიქით მობილიზაცია ხდება რომ გითხრათ როგორია ამ აქციის შემდეგ ფაქტობრივად არა მარტო რესპუბლიკური პარტია იყო საერთოდ ყველა აპირებს მე მგონი არჩევნებზე მისვლას მაგრამ სხვებიც რომლებიც მთლად აი გარკვეულები არ არიან მაგალითად კალიფორნიაში აზრი არ აქვს რესპუბლიკელებზე საუბარს იმიტომ ის ყოველთვის იყო რომ მიტყვიან დემოკრატების შტატი მაგრამ არის სხვა შტატები მნიშვნელოვანი შტატები სადაც ადამიანები ამბობენ რომ გამოკითხვა უჩვენებს რომ ისინი აუცილებლად მივა როცა ფედერალური ბიურო არის ასეთი დაინტერესებული არა სახელმწიფოში რაღაც გარკვეული ცვლილებებით ან პირიქით არა ცვლილებებით ცოტა რთულია და რატომ არის იცით იმიტომ რომ
გახმიანდა თვითონ შეერთებულ შტატებში, ტრამპის ირგული უზარმაზარი ჯგუფი მუშაობს, მათ გაახმიანეს ისინი, რომ ფედერალური გამოძიების ბიურო, FBI, რასაც ჰქვია, FBR-ს რომ უწოდებენ ჩვენთან რუსული კალკის შესაბამისად, შეიცვლება მისი ფუნქციები, ფედერალური სარეზერვო სისტემის ფუნქციები შეიზღუდება, სიები არის გაკეთებული, ეს განსაკუთრებით ამ LGBT აქტივისტებისა, რომლებისგანაც განთავისუფლდება სახელმწიფო სტრუქტურები. ეს არის კიდე გეუბნები. ეს იდეოლოგიური უკვე რაღაცა გადატრიალება უნდა მოხდეს. მე შემიძლია გითხრათ, 60-იანი წლების მერე მე ვერ ვიგონებ და არც ყოფილა მსგავსი დაპირისპირება, მით უმეტეს აქ დემოკრატები და რესპუბლიკელები კი არ უკავშირდებიან ერთმანეთს. ეხლა უკვე მესამე ელიტა გაჩნდა, ეს არის გლობალისტები, ეს არის პროგრესისტები, აი ეს ყველაფერი, ეს LGBT-ის უბედურება და კონსერვატორები. აი ამ სამ ელიტას შორის არ იძებნება შეხების წერტილები. Არ იძებნება ის წერტილები, რომელშიც შეთანხმება უნდა მოხდეს. კი ბატონო. ხალხზე თუ იქონიოს, მაგალითად იგივე ბაიდენის შულზე ხაც გასაგებია, რომ ესეც უკრაინაში მისი მონაწილეობა, საერთოდ ყველაფერში მისი მონაწილეობა. რაც ამერიკაში ამ საქმეზე დაწერილი ფულის კეთება, ის რო ქართულად გადმოთარგმნო და ნახო, ალბათ ჩვენი სპეციფიური ნაწილი იტყვის, რომ ეს პუტინისტების დაწერიაო, ხო და უამრავი რაღაცა დამოუკიდებელი თემებია გაშლილი და არაფერი დასამალი არ არის, რომ ის კაცი უკრაინაში ფულს აკეთებდა ბაიდენის. ნიშნავს, ნუ დირექტორი იყო, უკრაინის დირექტორი იყო. ხო და ეს ამერიკის პრეზიდენტის შვილი ჩამოვა პროვინციაში, იგი არის ღმერთი, რა თქმა უნდა. აი ეს არის ღმერთი არ უნდა იყოს. ეხლა ჩვენ მეორე საათიც გვაქვს, ეხლა პირველი საათის დასრულებას ჩვენი საუბრის რაღაც 10 წუთი. თუ თავს არ შევაწყენ. არა, არავითარ შემთხვევაში, იმიტომ რომ ჩართობი გვექნება. ეხლა აი საქართველოსთან დაკავშირებით ჩვენ თითქოს ავირიდეთ თავიდან მეორე ფრონტი და ეს ძალიან კარგია, მაგრამ აი ნახეთ რა ამერიკული ხელწერა ხო არის იქ სადაც მაგალითად ცილის მაგალითზე თვითონ ამბობენ, ეს ხო ჩემი მოგონილი არ არის, ომი რომ გინდოდა დაგვეწყო, ამიტომ ალ-ქაიდასთან ერთად, რომელიც ჩვენი შექმნილია და იგილთან ერთად, რომელთანაც ჰქონდა დაპირისპირებები, მაგრამ შემდეგ ძალიან კარგად თანამშრომლობდით, დავიწყეთ სირია, მათი მეშვეობით დავიწყეთ სირიაში, ომის სხვაგვარად არაფერი არ გამოგვივიდოდა. ახლა მე საქართველოს და სირიას ერთმანეთს არ ვადარებ, რა თქმა უნდა, მაგრამ მე ის თქმა უნდა, მსოფლიოში უკვე შეიმჩნევა და ჩნდება ინფორმაციები ალ-ქაიდას ამოქმედების თაობაზე. აი ნახეთ ახლა რა მინდა გითხრათ. ჩვენ ვიცით, რომ ამერიკას ყოველთვის კოზირად აყავს შენახული თავისი ალკა, ანუ ეს ტერორისტული მოძრაობები, ეს არის მისი როგორ ჯოკერი, ხო, გაჭირვებისას ამერიკის შეერთებული შტატების. ეხლა საქართველოს გადავხედოთ, რა ხდება ბატონ დემურ, იმიტომ რომ ბოლო გადაცემები ხო ინტენსიურად პროფესიონალებთან ერთად საუბრობთ იმაზე, რომ საქართველოს მიწები იყიდება და იყიდება აბსოლუტურად, აი განურჩევლად არაბებზე, ანუ აი რისი თქმა მინდა, არანაირად ვინ არის პასუხისგებელი კავკასიაზე, როცა საუბრობ, ვინ არის აქეთა აი ამ თვალსაზრისით ჩვენი უსაფრთხოების პასუხისგებელი, ჩვენი ხელისუფლება, რომელიც მშვენივრად ყიდის ქართულ მიწებს, არაფერს არ აკეთებს, რომ ეს ქართული მიწა შეინარჩუნოს. ახლა იქ წიაღსვლები, რომ სასოფლო სამეურნეო მიწების შემდეგ მისი გადაკვალიფიცირება, მე უბრალოდ გეუბნები, დღეს როდესაც მსოფლიოში უკვე დაიწყო ამ ტერორისტული მოძრაობების რაღაც, რა ქვია, შეიმჩნევა, ხო? აი, რამდენად ვარ ჩვენ ახლა ასე დაზღული, რომ სოფლები შენდება, არაბული სოფლები შენდება და ვინ დაგვიცავს ჩვენ, არის ამაში საფრთხე. მოდით ასე ვთქვათ, რომ ეს პოლიტიკის გარეშე არ ხდება. რა თქმა უნდა. ეს არ ხდება მექამეობის გამო. გამიგეთ. ხოლოდ ამის გამო. თორე მაგის გამო ხდება. და კი, ხელისუფლებები საქართველოში თავისუფლების ძალიან, მოდი ასე ვთქვათ, ეს არის ერთი თავისუფლების ხარისხი, შეიძლება იყოს დარჩენილი, ძალიან უმნიშვნელო, მაშინ როცა ხელისუფლებას მრავალი თავისუფლების ხარისხი უნდა ქონდეს, რომ მან საჭირო მიმართულებით იმოძრაოს. ამის არ არის.
arabebze da africuli tarmoshobis khalkhebze miqidva merats vitsi zustat 50000 hektari sasoplo sameorno mitsari gasxvisebuli arabuli da africuli tarmoshobis mokhalakhebze ratom khdeba es ეს შეიძლება მიამიტმა ქართველმა გაიგოს მას შემდეგ, როცა შედეგი დადგება. ხო და ღმერთმა დაგვიფაროს შედეგი. შედეგი დადგება, თუ ჩვენ ასე გავაგრძელებთ, კიდე გეუბნებით, აუცილებლად დადგება. Მე ღია ტექსტით ვლაპარაკობ, ქართველის ადგილი ასე თუ გაგრძელდა, საქართველოში არ იქნება. ჯერ გადაიყვანებენ ეროვნულ უმცირესობაში, მერე პროვოკაციას მოაწყობენ და ვინც ვერ მოაწრებს გაქცევას, ჩახოცავენ აქ და დასრულდება ამით ყველაფერი. Ამას ვერ მოესწრებიან, მაგრამ აქეთ დიახ, ვერ მოესწრებიან, ამიტომაც არის ჩემი მოურიდებელი საუბარი, მე ერთი კაცი ვარ, პოზიცია მაქვს, ჩემი ქვეყანა მინდა. ჩვენ ბევრი ვარ, ბატონო დემო. დიახ, ბევრი ვიქნებით აუცილებლად, მაგრამ ჩვენ ბევრი თუ ვართ, უნდა მოვილაპარაკოთ, როგორი ქვეყანა გვინდა, სხვანაირად არ გამოვა. ჩვენ ვართ საფრთხის წინაშე. Კი ბატონო. Arabul este o plebie, mi-e araperi, mag arabevi, zalen, იმას, კიდე გეუბნებით, ის საზიზღარი დამპალი იდეოლოგია, რომელიც 27 წელია საქართველოში ვრცელდება და მისი პროპაგანდისტები, რომ თურმე ინვესტიციები, რომ მოვიზიდოთ ჩვენ, მიწები უნდა გავყიდოთ, ეხლა მე გეკითხებით, არაბებმა თუ დაიკავეს და თუ გინება სხვა ერებმა ეს მიწები საქართველოში, მაშინ ქართველები, ქართველებსო ამუშავებენ და ფულს მიწან. Arapersat aramușave ben. Șansi arac, dro da sakvon sadme, ubralo magalic getuit, bolo da zustebuli informație romelic mevic. Oriata schrameti celi. Sakartolo da gavida, a satiata si kartveli. Binadrobi, suplebi, ce mă uită, otchmoc da tchutmetiata si, da dzirita da tes arabuli da aprikuli cu ecnevida nari. Ola mușa obstit kmis. Amatuis, Asatia tasicați, stui sa gausa dlisi, ho? Stai avidă, stai avidă, na kedan ro, oja hebi gadar cino, na mi to, mi am ito bas tu tau zdava nebe, ta mi to ara perzi ara riu, ca nda sa hebi, mi ara perzi ar veri debi, ara na irșemote web sa ara peri, ce un ar seriozul i sapt hisinașe, sa irta jori sunt gomare uba imdena dazabulia, sa cartvelos heli suplebi zmier, politicul i șet stoma, romic nas dașvebuli, sinis sa hentri post da, eneben dat miscueș. Vela mi martulebit, ჩვენ nu vi picrep timas rom, ერთი მხარისკენ ვიქნებით და მეორისკენ ვიბრძოლებთ, ან მეორე მხარისკენ ვიქნებით და პირველისკენ და კარგად ვიქნებით, რომელიმე შემთხვევაში, ჩვენ ორივე შემთხვევაში ვართ განწირულები, არ შეიძლება ითამაშო ერთ მხარეს მეორის გასანადგურებლად. ვინც კიდე დაარქვი პირველი, ვინც კიდე დაარქვი მეორე. Ღია ტექსტი. Ანუ ჩვენ გეოპოლიტიკური ინდივიდუალურობა ჩვენ გჭირდება დიდი დაპირისპირების დროს უბრალოდ ეს ჩვენი ბრძოლა არ არის, ჩვენ ჩართული ვართ გეოპოლიტიკაში და ჩვენ ყველას მიმართ უნდა ვიყოთ დამოკიდებული, რომ ჩვენგან მათ საფრთხე არ ემუქრება. გამიგეთ რა? ჩვენ პატარა ქვეყანა ვართ, ჩვენ არ შეგვიძლია სასწორი გადავწონოთ რომელიმე მხარეს. ამიტომ ჩვენი გამოყენება, ჩვენი განადგურების ხარჯზე ვინც არ უნდა მოინდომოს ეს? Ari ჩვენი კატასტროფა ჩვენს არ უნდა გავაკეთოთ. ნეიტრალიტეტი რო გვიზა. Ნეიტრალიტეტს მე ნეიტრალიტეტს არ ვუწოდებ. Მე პაკისტანი უზარმაზარი რეგიონალური მოთამაშე და ატომური იარაღის მფლობელი. Ამბობს შეერთებული შტატებისა და რუსეთის დაპირისპირებაში პაკისტანი არ ჩაერევა, იმიტომ რომ ჩვენ ბევრი რამებით ვარ მიბმული რუსებთან. ჭირდება ეს ურთიერთობა მათ.
Șertebul statetan. Ehla, kide geunebit, atomuri bombis, mkhone Pakistani ambobs rom, am ori gigantis. Zolaci mi ar chave. Poate mi tu, ce înseamnă să ambobs? Chven, Sakartvelo, atomuri bombi rocunde. Albat, ehla mi martulebit, ertat gavis rodi, tahla. Kibata, ce în galicen, speril nacele, da, slujda, mali, da, brunde, vicare, comisare, șemdec. Eterci de gavne, dute sau, trebuie.